მოგესალმებით დღის 12 საათზე მეცხრე არხის ახალი ამბები სტუდიაში თამთა სანიკიძე იწყებს თქვენთვის მუშაობას 5 საათის საარჩევნო უბნების გახსნიდან დღეს 1 ოქტომბერია საქართველოს მოსახლეობა ახალ პარლამენტს ირჩევს დილის 8 საათიდან უბნებზე კენჭისყრის პროცესი მიმდინარეობს არჩევნებს 61 საერთაშორისო და 50 ქართული არასამთავრობო ორგანიზაცია აკვირდება სანამ არასამთავრობო ორგანიზაციების მორიგ ბრიფინგს ჩავთავთ მედია ცენტრიდან პირდაპირ ეთერში მანამდე მოვისმინოთ რა ინფორმაციას ფლობს კოალიცია ქართული ოცნება არჩევნების მსვლელობის შესახებ ამ წუთებში კოალიციაში მაია ფანჯიკიძის ბრიფინგი იწყება, რომელსაც ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. დავითხოვოთ. შეგიძლიათ დაიწყოთ, ეს არის პირდაპირ ჩართვა კოალიციის ოფისიდან. მაია ფანჯიკიძე გააკეთებს განცხადებას არჩევნების მსვლელობის შესახებ. გამარჯობათ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს არჩევნები, ჩვენი შტაბებიდან, ჩვენი კომისიის წევრებისგან და დამკვირვებლებისგან უწყვეტ რეჟიმში ვიღებთ ინფორმაციას. ზოგიერთი ინფორმაცია უკვე შემიძლია მოგაწოდოთ, ზოგიერთი მოითხოვს დაზუსტებას და შემდეგ ბრიფინგზე შემოგთავაზებთ. 1 ოქტომბერს დაახლოებით 6 საათზე ქართული ოცნების ორი წევრი კატასტროფის მედიცინის ცენტრმა გურჯაანის სამედიცინო ცენტრიდან თბილისში გადმოიყვანა. კახეთის საინფორმაციო ცენტრს გურჯაანის სამედიცინო ცენტრში განუცხადეს, რომ დაშავებულებს თბილისში გადაყვანამდე პატარა ნაკაწრები ჰქონდათ, თუმცა საპირისპიროა სინამდვილე. ქართული ოცნების გურჯაანის შტაბის წევრის კაკო ბეგაშვილის თქმით, მისი თანაპარტიელები ინგა ბერიაშვილი და შოთა ჯოხაძე გუშინ გვიან ღამით საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა სოფელ ახაშენთან სცემეს, რის შედეგადაც მათ მიიღეს სხეული სხვადასხვა დაზიანებები. ისინი საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა მაშინ სცემეს, როდესაც ქართული ოცნების წარმომადგენლებს კენჭისყრის დღისთვის ბეიჯებს ურიგებდნენ. 30-მდე თავდამსხმელი, რომლებიც ქართული ოცნების წევრებს ხელკეტებით ურტყამდნენ, 10-ზე მეტი მანქანით იყვნენ ქართული ოცნების ქართული ოცნების ორ დაშავებულს პირველადი სამედიცინო დახმარება გურჯაანის სამედიცინო ცენტრში აღმოუჩინეს, ხოლო გამთენიისას ისინი კატასტროფის მედიცინის ცენტრმა თბილისში გადმოიყვანა. განმარტა კაკო ბეგაშვილმა. ასპინძიდან მოდის დარღვევის შესახებ ინფორმაცია. მესამე უბანზე გრძელდება ყალბი პასპორტებით ხმის მიცემა. აქ 19 დამკვირვებელი ვერ შევიდა უბანზე, რადგან არ ჩამოვიდა მათი მოწმობები. დარღვევებია ასევე მე-20 უბანზე, აქ გარეთგანან მანქანებით და ამომრჩევლებს ურიგებენ კალმისტრებს, ხოლო გარეთ გამოსულებს თხოვენ, რომ ეს კალმისტრები უკან ჩააბარონ. რაც შეეხება ყველაზე დიდ უბანს, ეს არის მე-4 უბანი, ამ უბანზე ერთდროულად უშვებენ 10 კაცს. დამკვირვებელი ყავს მხოლოდ ერთი და იგი ვერ აუდის შემოტევას. უკვე ავიდნენ იქ საოლქოს წარმომადგენლები და სავარაუდოდ განცხადებას დაწერენ უბნის დახურვაზე. ამ უბანზე არიან მისულები საერთაშორისო დამკვირვებლები. ასევე ასპინძიდან გვატყობინებენ მე-6 უბნიდან, ეს არის სოფელი თოკი, რომ უბანზე მოიტანეს 6 კონვერტით ნაკლები. ამავე უბანზე კომისიის თავმჯდომარე არაძლევს ოპერატორ საშუალებას, რომ გადაიღოს. ის ამბობს, რომ საოლქოდან დაურეკეს, რომ არ მისცეს გადაღების საშუალება. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ჩავერიეთ და საოლქო კომისიიდან დავარეკინეთ, თავმჯდომარე მაინც ხელს უშლის ოპერატორს. მესამე უბანზე ხდება ასევე ყალბი მოწმობებით ხმის მიცემა, ხდებოდა, რაც არის აღკვეთილი. აღმოჩენილი არის ყალბი პირადობის მოწმობები. ამავე უბანზე გარეთ დგანან პოლიციელები სამოქალაქო ტანსაცმელში და ხალხს აშინებენ. ერთ-ერთი მათგანი არის ადგილობრივი პოლიციელი გია ჯვარიძე. ინფორმაცია გვაქვს ფოთიდან. ფოთის 70-მეათე საარჩევნო ოლქში საარჩევნო პროცესი დარღვევებით მიმდინარეობს. მე-12 და მე-18 უბნებთან დილის 9 საათამდე უკვე მობილიზებული იყვნენ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები და აგიტაციას და ზეწოლას ახორციელებდნენ ამომრჩევლებზე. ნაკლები ბიულეტენები შეიტანეს მე-4, 73 და 94 საარჩევნო უბნებზე. ამის შესახებ ქალბატონმა ეკა ბესელიამ შეგვატყობინა. 30 სექტემბერს ღამით საგანგებო ბრიფინგზე გააკეთა მან ეს განცხადება. ანალოგიურად ნაკლები ბიულეტენები შეიტანეს ფოთის 70-მეათე საარჩევნო ოლქის 1, 2, 3, 4, 5, 6, 25, 25, 18, 21, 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
მეჩვიდმეტე და ოცდამეცხრე საარჩევნო უბნებზე, რაც იმას მოწმობს, რომ ამ უბნებზე ხელისუფლება გაყალბებისთვის ემზადება. Რამდენიმე ადგილას დაფიქსირდა მარკირების პრობლემა, მაგალითად მე-11 უბანზე დაფიქსირდა ეს პრობლემა. კოალიციის დამკვირვებლების ინფორმაციით მარკირება უკეთდებათ ამომრჩევლებს, მაგრამ სითხე მაშინვე ქრება, რაც უბანზე ხმის მიცემის პროცედურის შეჩერების საფუძველია. კოალიცია ქართული ოცნების კომისიის წევრი ცდილობს ხმის მიცემის პროცედურა შეაჩეროს. ასეთივე მდგომარეობა თბილისშიც, მაგალითად მარკირების სითხე შეცვლილი იყო უბრალო წყლით თბილისის მე-18 უბანზე. ფოთში საარჩევნო კუთხით დარღვევები დაიწყო ჯერ კიდევ 30 სექტემბრის ღამის 12 საათისთვის და შემდგომ ფოთის 70-ე საარჩევნო საოლქო კომისიაში გამოჩნდნენ ფოთის კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები, რომლებიც საოლქო კომისიაში გაურკვეველ მოქმედებებს ჩადიოდნენ. ეს გააპროტესტეს კოალიცია ქართული ოცნების საოლქო კომისიის წევრებმა და წარმომადგენლებმა, დაიწერა საჩივარი და გამოძახებული იქნა პოლიცია. კოალიცია ქართული ოცნების ფოთის მაჟორიტარი დეპუტატის შტაბში დილიდანვე მოდიან ადამიანები, რომლებიც საარჩევნო რეგისტრაციიდან მოხსნეს, თუმცა პირადობები აღებული აქვთ ფოთში და არიან ფოთის ამომრჩევლები. Ჩვენ იცით, რომ ჩვენთან ფუნქციონირებს კოლ-ცენტრი, ცხელი ხაზი, რომელზედაც ასევე შემოდის ინფორმაცია. ბეიჯების არარსებობის გამო ქართული ოცნების დამკვირვებლების ნაწილს არ უშვებენ საარჩევნო უბნებზე. მაგალითად, გორში, სოფელ ხიდისთავში 78 და 79 უბნებზე არ შეუშვეს ქართული ოცნების დამკვირვებლები. საერთო ჯამში მონიტორინგს ვერ ახორციელებს აქ 9 დამკვირვებელი. მიზეზად მათ უთხრეს, რომ არ ჰქონდათ შესაბამისი ბეიჯები, მაგრამ ეს ხალხი დარეგისტრირებული იყო უბნებზე და მათი მონაცემები იქ არსებობს. მას შემდეგ, რაც ქართული ოცნების წარმომადგენლებმა მოითხოვეს უბნის ხელმძღვანელს შეეშვა ისინი უბანზე, იგი გაღიზიანდა და საერთოდ პერიმეტრიდან გააძევა დამკვირვებლები. ბეიჯების არარსებობის გამო ანალოგიური პრობლემა შეექმნათ ქართული ოცნების დამკვირვებლებს გოლდაანში 52 საარჩევნო უბანზე, სადაც 2 დამკვირვებელს არ ჰქონდა ბეიჯი, 1 დამკვირვებელი კი, რომელსაც ჰქონდა ბეიჯი, გაურკვეველი მიზეზით მაინც არ შეუშვეს უბანზე. შეგახსენებთ, რომ ეს პრობლემა დამკვირვებლებს შეექმნათ იმის გამო, რომ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ დროულად ვერ მოახერხა ბეიჯების დაბეჭდვა. არსებული ინფორმაციით და მე ამის შესახებ თქვენ დილასაც გითხარით, ქართული ოცნების მრავალი დამკვირვებელია დარჩენილი ბეიჯების გამო, ხოლო საერთოდ მათი რაოდენობა არასამთავრობოების ჩათვლით აღწევს რამდენიმე 1000. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია დედოფლის წყაროდან, რომელიც ახლა ზუსტდება და ცოტა ხანში უფრო დაწვრილებით შემოგთავაზებთ ამ ინფორმაციას. აქ ხელს უშლიან კამერების გადაღებას, ხდება ბიულეტენების გადინება უბნებიდან და საერთოდ არის ქაოსი დედოფლის წყაროს რამდენიმე საარჩევნო უბანზე. ეხლა გვაწვდიან ისევ ინფორმაციას, რომ წყალტუბოს 58 მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში 30 სექტემბრის 22 საათიდან განხორციელდა მასირებული ფსიქოლოგიური ზემოქმედება პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების საარჩევნო უბნების კოორდინატორებზე და ქვეკოორდინატორებზე. აღნიშნულ ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას ახორციელებდნენ პოლიციის თანამშრომლები სატელეფონო ზარების საშუალებით. სალის, ფარცხანაყანების, ხიანის პოლიციის უფროსმა თემურ მჟავიამ, მისი მობილური ტელეფონი ჩვენთვის ცნობილია, დაურეკა ქვემოთ ჩამოთვლილ პირებს, რომ თითქოს მათ აიღეს ქართული ოცნებიდან 250 ლარი და იბარებს მათ პოლიციაში სამშაბათს 10 საათზე. მერვე უბნის კოორდინატორები, რომლებიც დაბარებულები არიან, მამუკა ფხალკაძე, შალვა გოდუაძე, თემურ იამანიძე. ოფურჩხეთის პოლიციის უფროსმა დაურეკა დაფარული ნომრიდან ნომერ 17 უბნის კოორდინატორს გიორგი კახიძეს და დაიბარა იგი პოლიციაში სამშაბათს 12 საათზე. წყალტუბოს პოლიციის გამომძიებელმა მალხაზ ბასილაძემ ნომერი ცნობილია, დაურეკა ნომერ 1 უბნის კოორდინატორს ნანა ქუთათელაძეს, უთხრა, რომ მას აღებული ჰქონდა 250 ლარი და ამისთვის დაიბარა წყალტუბოს პოლიციაში სამშაბათს. მეოთხე უბნის კოორდინატორს ნინო ნემსიწვერიძეს დაურეკეს პოლიციიდან და დაიბარეს სამშაბათს 12 საათზე.
Номер 21-ე უბნის კოორდინატორს გელა ნიჟარაძეს დაურეკეს პოლიციიდან, ნომერი ამ შემთხვევაში ცნობილია და დაიბარეს ასევე სამშაბათს 12 საათზე. Номер 36-ე უბანზე კოორდინატორს მერაბ კოსტავას დაურეკეს ოფურჩხეთის პოლიციიდან, ნომერი ცნობილია და დაიბარეს პოლიციაში. 22-ე უბნის კოორდინატორს კონსტანტინე ტყეშელაშვილს ასევე დაურეკეს და დაიბარეს სამშაბათს. Номер 44-ე უბანზე კოორდინატორს მირზა ნუცუბიძეს, ნომერი ამ შემთხვევაში ცნობილია, დაურეკეს და დაიბარეს იგივე მიზეზით პოლიციაში სამშაბათს. 31-ე უბანზე ვანო სიმსივეს დაურეკეს იმავე პოლიციიდან და დაიბარეს სამშაბათს. გვარი არ უთხრეს, მაგრამ ნომერი ცნობილია. 42-ე უბნის კოორდინატორს ლადო ბაზაძეს დაურეკა პოლიციიდან მჟავიამ და დაიბარა სამშაბათს. 43-ე უბანზე კოორდინატორი ლაშა ციბაძე მას დაურეკეს ცნობილი ნომრიდან და დაიბარეს ასევე სამშაბათს. ნომერ 12-ე უბნის კოორდინატორს კახა ფანცხავას დაურეკეს ასევე ცნობილი ნომრიდან და დაიბარეს სამშაბათს. 22-ე უბანზე კომისიის წევრს თეა გველებიანს დაურეკეს ასევე ნაცნობი ნომრიდან და დაიბარეს ასევე სამშაბათს. ყველა ეს პირი არის კოალიცია ქართული ოცნების აქტივისტი. ისინი არჩევნების დღეს უნდა იმყოფებოდნენ საარჩევნო უბნებზე და ახორციელებდნენ მათზე კანონით დაკისრებულ მოვალეობას. მათთან განხორციელებული სატელეფონო ზარები კაფეოთ შეიძლება შეფასდეს როგორც ფსიქოლოგიური ზემოქმედების ფორმა. Რათა ხვალისთვის პოლიციაში დაბარებულმა პირებმა დღეს, ანუ არჩევნების დღეს, თავიანთი მოვალეობის შესრულებისას კორექტირება გაუკეთონ თავიანთ მოქმედებებს. თამამად შეიძლება ითქვას, რომ პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნებიდან მათთვის არანაირი ფორმით არ მომხდარა არანაირი თანხის გადაცემა. აქედან გამომდინარე, 30 სექტემბრის ღამის პოლიციის მასირებული შეტევა განხორციელდა მხოლოდ არჩევნებზე ზემოქმედების მოტივით და მას აქვს პოლიტიკური დატვირთვა. Call-center-ში შემოსულია ცნობები სპეცუბნებიდანაც. აეროპორტის დეპარტამენტი მიჰყავთ სპეციალურ უბანზე, რომელიც დღეს შეიქმნა დიღომში და დეპარტამენტის თანამშრომლები გვატყობინებენ ანონიმურად, რომ მათ არ აქვთ არჩევანის თავისუფლება. სპეცუბნებთან დაკავშირებით შემოვიდა ასევე ზარი call-center-ში, რომ რუსთავის მე-16 ბატალიონს, რომელსაც დღეს დაუმთავრდა მორიგეობა, 8 საათამდე არ უშვებენ სახლებში. მიუხედავად იმისა, რომ ასეთი დარღვევების შესახებ ჩვენ ინფორმაციას ვიღებთ ყოველწუთიერად ფაქტიურად, მინდა ჩვენ სამომრჩევლოს მოუწოდო სიმშვიდისაკენ, მოუწოდო არ წამოეგონ არანაირ პროვოკაციას, ვუთხრა მათ, რომ ქართული ოცნება მიუხედავად ყველაფრისა მაინც აკონტროლებს სიტუაციას, ჩვენი კომისიის წევრები, ჩვენი დამკვირვებლები მუშაობენ ინტენსიურად და არანაირი პრობლემა მათ არ შეექმნება თხმის მიცემის პროცესში. ასევე მოუწოდებ მათ, რომ ყველა დარღვევის შესახებ აცნობონ კომისიის წევრებს, რათა მათ მოახერხონ საჩივრის დაწერა. კიდევ ერთი განცხადების გაკეთება მთხოვეს ამომრჩევლებმა, რომლებიც კერეკავენ ჩვენთან ან მოდიან. ისინი ამბობენ, რომ საარჩევნო უბნებიდან გამოსვლისას ხედავენ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ შესაბამისი აღნიშვნა, რომ ისინი ატარებენ exit polls. მაგრამ ეს ხალხი აბსოლუტურად არ აქტიურობს და არავის არ ეკითხება იმას, რასაც უნდა ეკითხებოდეს იმისათვის, რომ ჩატარდეს exit poll-ები. Მინდა მოუწოდო ჩვენ სამომრჩევლებს, რომ თავად გამოიჩინონ აქტიურობა და თავად ეცადონ, რომ მიიღონ მონაწილეობა exit poll-ში. მედილას ვთქვი და მოუწოდე ჩვენ სამომრჩევლებს, რომ არ დაიზარონ exit poll-ში მონაწილეობა, არ თქვან უარი exit poll-ში მონაწილეობაზე. ეხლა სიტუაცია არის ასეთი, რომ თავად exit poll-ის ჩამტარებლები არ აქტიურობენ და არ ცდილობენ თავიანთი მოვალეობის შესრულებას. დიდი მადლობა.